აბა, რეცხავ და ვრეცხავ, ჰელი დღე ვრეცხავ, ვრეცხავ დღითა და ღამით. და გავფინო ხა სარეცხი. და თან იცი რა მინდა თქვენთან ერთად გავიარო? ფუ შეგიმჩნევიათ თქვენ? რომ აი, როდესაც სარეცხს რეცხავ რაღაცა პერიოდის შემდეგ, თოთა გამალობაში, გარეცხო სარეც რაღაც სუნი უჩდება ხოლმე. ქონიათ გასი შემთხვევა. აი მე თან რაღაცა სპეციფიური სუნი აქვს დამახასიათებელი. აი მიგვთნია რომ სარეცხი მანქანის ბრალი შეიძლება ყოფილიყო ეს სუნები. გიგზნიათ თქვენს? კი, როგორ მიგზნია? ხო და როგორ ირკვევა? ესე იგი სარეცხს მანქანაში, როდესაც ის აშორებს, ჭუჭყის ნაწილაკებს თეთრეულს იქნება თუ ჩვენს სამოს, თუ არ იწმინდება რეგულარულად შემდეგ ეს სარეცხი მანქანები, ეს ნადებს იკეთებს თანდათანობით ჩვენი სარეცხის მანქანა და ეს იქნება ხის წიწყლის დამსახურება, რაღაცა ნარჩენები, ჭუჭყი ჩარჩენილი, მე შეიძლება ეს რაღაცა სოკოდაც კი განვითარდეს და აი ამ ყველაფრის შედეგად ვიხებთ აი არასასიამოვნო სუნს. რატომ ხდება ეს, ხომ არ იცით? პირველ რიგში თიკა მოდი ის თქვათ, რომ თანამედროვე სარეცხ მანქანებს თვით გაწმენდის რეჟიმი გააჩნიათ. თუ ასეთი მანქანა გაქვთ, რა თქმა უნდა, უნდა მიიყვეთ ამავე მწარმოებლის ინსტრუქციას. ჩვენ გვაქვს, გაგვიმართა, გვაქვს სარეცხი მანქანა, რომელსაც აქვს თვით გაწმენდის რეჟიმი. მაგალითად, ეს სარეცხი მანქანა, რომელიც არის ინოვაციური და მეცაც გეტყვით, 10 კილოგრამ სარეცხს რეცხავს, 6 კილოგრამ სარეცხს გაგიშრობთ და ერთ საათში მზათარი ჩასაცმელად სარეცხი. აი, ნებისმიერ ტემპერატურაზე უზრუნველყოფს ультраჰიგიენურ რეცხვას, რაც ნიშნავს იმას, რომ აი იმ ყველა ცუდი მოვლენისგან, რომელზეც ვისაუბრე, დაგვასხვევს. ფიქრობ, და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, აი ამ მანქანას გააჩნია თვით წმენდის ფუნქცია. ხო. არსებობს თურმე სპეციალური პროგრამა, რომელიც უნდა დააყენო და ჩართო. ამ დროს ხდება თბილი ჰაერის ცირკულაცია, რადგან გაქრეს აი ეს სუსიამოვნო სუნი, რაც შენ აღნიშნე წეღა. და ამ დროს ხდება თვითონ აი ამ დოლურის გაწმენდა. ხო, აწერია. ჰიგიენ თერაპი. და რა თქმა უნდა, თიკა, სუფთა დოლურა ნიშნავს იმას, რომ ჩვენ მივიღებთ სუფთა და სასიამოვნო სურნელის მქონე ტანსაცმელს. ნამდვილად. თიკა, ამ სარეცხ მანქანას გააჩნია team cure ფუნქცია. Team cure. რაც გულისხმობს იმას, რომ ჩამჯდარი ლაქები წყელი ორთქლი ჭავლით ამოყავს. და უზრუნველყოფს თიკა აღნიშნული ფაქტის გამო იდეალურ სისუფთავეს. Team cure არ ვიცი დაწერია, მაგრამ ზუსტად ვიცი, რომ 25 წელია ბეკოს საქართველოს ბაზარზე და მომხმარებლის დიდი კეთილგანწყობა და სიყვარული უკვე დამსახურებული აქვს. ეხლა გამახსენდა რა შეიძლება გავაკეთოთ უკვე მექანიკურად, იმიტომ რომ ძალიან ბევრი წყაროა დაბინძურების. ერთი არის ის ადგილი, სადაც უშუალოდ ფხვნილიან რამე სითხე ისხმება, არის დოლური შიგნით ზონები, მაგალითად რეზინის ნაპრალები, სადაც რჩება ხოლმე ჭუჭყები. მაგრამ თუ არ გვაქვს ესეთი მანქანა, რა გამოვიყენოთ მასში? ძმარი. ძმარი, ჩვენი საყვარელი ძმარი, რა ხანია მივივიწყეთ მისი გამოყენება? რა თქმა უნდა, ეხლა გარეცხვის მეთოდები სხვადასხვანაირი არის. ერთ-ერთი ჩვენთვის ყველაზე საყვარელი მეთოდი, რადგან ძმარი ვახსენეთ, არის ის, რომ სარეცხი მანქანა დავაყენოთ ყველაზე მაღალ ტემპერატურაზე, ჩავასხათ ორი ჭიქა ძმარი და ჩავრთოთ. აი აქ ჩავასხათ ძმარი? მანდ უნდა ჩავასხათ. კი ბატონო. კიდე რა გავაკეთოთ? ციკა, მეორე ნაბიჯი არის ის, რომ იქ ძალიან კარგად უნდა გაიწმინდოს ის ადგილი ჯაგრისით, სადაც ვყრით ჩვენ ფხნილს. სარეცხის კართან არსებული რეზინები. სწორედ ეს არის ის მიდამოები და ის ადგილები, სადაც კეთდება ნადები და რაზეც ბინადრობენ სოკოები და ბაქტერიები. ციკა, საბოლოოდ რო დასრულდეს წმენდა, კიდევ ერთხელ უნდა ჩავრთოთ სარეცხი მანქანა სარიელი ცხელი წყლით მაქსიმალურ ტემპერატურაზე, რომ ეგ პრობლემა თავიდან ავიცილოთ. ასე ძირფესვიანად რასუფთავებას და გაწმენდას სჭირდება დაახლოებით 2 საათი. და ეს ყველაფერი ჩვენ აუცილებლად წელიწადში ერთხელ მაინც უნდა გავაკეთოთ და გავიმეოროთ. და თიკა, რაც შეეხება რეზინას და სარეცხის ფხვნილის ჩასაყრელ სექციას, დაახლოებით თვეში ერთხელ არის რეკომენდირებული, რომ ეს გაიწმინდოს. ისე ალბათ, იმიტომ რომ ძალიან ხისტი წყალია, როგორც ვიცით ჩვენს ქვეყანაში და დროთა განმავლობაში იმდენად დიდი ნადები და ნალექი რჩება ამ ყველაფერს, რომ თუ მართლა დროულად არ მოშორდა ეს ნალექი,
უკომერე ჩვენი საყვარელი ხელსაწყო რომელიც ძალიან გვიმსუბუქებს ცხოვრებას სასარეცხო მანქანაში შემოწყობრიდანაც კი გამოვიდეს და ამასთან ერთად ვიცი რომ თუ კინადებია მე უკვე ძლიერად იწყებს უფრო მუშაობას ხო სასარეცხო მანქანა რაც ელექტროენერგიას კიდე უფრო მეტს ხარჯავს ამიტომ ხარჯი იზრდება როგორც ელექტროენერგიის ისე შეიძლება ახალი სასარეცხო მანქანის ღირება გახდეს საჭირო და ასეთ დროს რა შეგვიძლია გავაკეთოთ რადგან შენ ახსენე რომ წყალი ხისტია შესაბამისად ამ ხისტი წყალს ახასიათებს ისე წარმოშობს კალკარს ესე ვთქვათ ამ ნადებს არის საშუალებები რომლებიც ამ ნადებს სულ რაღაც ნახევარ საათში ცივი წყლის პირობებში მოაშორებს ეს პროდუქტი არამხოლოდ სარეცხი მანქანისთვის არამედ ჭურჭლის სარეცხი მანქანისთვისაც გამოსადეგია და საერთოდ მუშაობს იცი რა მაინტერესებს ეხლა ეს სადუნე ჩავას ხა სანო ანტიკალკი ეს არის სარეცხი მანქანის უშუალოდ ფიკა შეიძლება შენ პირდაპირ ამ სარეცხის ფხვნილის ჩასაყრელ ადგილას ჩააც ან პირდაპირ დოლურაში ესეც ალბათ სარიელი მანქანის შემთხვევაში უნდა გამუშავდეს. ისრაელიდან არის ეს ბრენდი სანო და საკმაოდ გავრცელებული ბრენდია იქ ადგილზე, იმიტომ რომ მე მიწევს ხოლმე იქ ჩასვლა საბედნიერად და ვიცი რომ ერთ-ერთი ყველაზე მოხმარებადი ბრენდია და კარგად გაყიდვადი. ასეც ფასდება ალბათ ბრენდის ხარისხი და მოხმარებელზე დამოკიდებული ხო რას ირჩევს მოხმარებელი. იცი რა მაინტერესებს? მიფიქია ხა როგორც დიასახლი საჯობია ფხვნილი ვიყიდო თუ სითხე სარეცხი და თქვენ ხომ არ გაქვთ რაიმე ამბავი მოსმენილი ამასთან დაკავშირებით? ფიკა, მინდა გითხრა რომ ნებისმიერ შემთხვევაში ეს იქნება სითხე თუ ეს იქნება ფხვნილი, აუცილებლად უნდა შეიცავდეს წყლის დამარბილებელს, რომ ნადების გაჩენა შეუშალოს ხელი. რომელია? აბა წყალს რო არბილებს ნეტამბიო ხო? ყველა ეგეთია თიკა ჭრაძგიდეს. ესე იგი, თუ კი როგორც ირკვევა ასეთ ტიპის სარეცხის ფხვნილებს მოგხმართ, რომელსაც ავტომატურად დამატებული აქვს ესე დამარბილებელი, რა თქმა უნდა, უფრო ხანგრძლივად იქნება ჩანსაღმდგომარეობაში სარეცხი მანქანა და უფრო დიდი ინტერვალებით მოგვიწევს აი ამ ნადების საწინააღმდეგო სითხების გამოყენება და ესეთ პირობებში თუ გვეყოლება ჩვენი საყვარელი მეგობარი სარეცხი მანქანა, ეს ნიშნავს იმას, რომ ძალიან ხანგრძლივად დიდხანს მოემსახურება ჩვენს ოჯახს და რა თავარია არომატული კარგი სურნელოვანი სარეცხი იქნება გაფენილი ჩვენს აივნებზე. იმიტომ ვისაც ეჩქარება, ისიც აღნიშნეთ, რომ ერთ საათში შეუძლია გამზადებული სამოსით გავიდეს მანქანით, რომელსაც აქვს საშრობის ფუნქციას. მოკლედ, ცხოვრება მარტივდება ძირფასო მეგობრებო და ჩვენ უბრალოდ ვნახოთ ამ ფეხთა სვლას. დიდი მადლობა დღევანდელი რჩევებისთვის ჩვენს ექიმებს, ჩვენს სტუმრებს და გემშვიდობებით ზუსტად ერთი კვირით. შეგიგროვებთ კიდევ ახალ საინტერესო რჩევებს, ჩვენს ყოველდღიურობას რომ გამარტივებს და ჩვენს ჯანმრთელობას რომ არგებს, ასე რომ სწორედ ერთ კვირაში შეხვდებით.